კახა გოდერძიშვილი ისტორიის მასწავლებელი რომელიც ყოველდღე 30 კილომეტრიან გზას ერთი მოსწავლისთვის გადის ყაზბეგი სნოსხეობა Şimdi Talya niye yapmadı? Ay, aha gönderdi şimdi masalı belli. Kimir obam romeli 15 kilometre dedi. Miyim kadar var kimi sarı. Böyle kimir ya kansa kutre bitti. Kat, yarı kalan oksijen falşı satsa mı? Rakat sağ olata o dağı yarı bulik kimir obe bir kar romeli çok. Böyle mi tisrom rakat Talya düşünüyor da sağ getiriyor. Es hisseti. Rakat titkos betsuiz hitze gadiyor da. Kimir obari hisseti evlat memgoni çünkü kanas kolazan akliyor da. Eti adamiyani konkret ulat meori adamiyani mimart aset pasok zgelobas içens amdeni çiliz gamalobashi da amistvis shemosavlis suliat ulkhasi ki gareshe tavisi kveqnis istoria sasavlis patara bavshi da mem jera ro es bavshi momavalshi gaizdeba soret aem faseulobebi Irakli Khvedaguridze mtis ekimi romelits sami kheobis 50-amde sopels uangaro demsakhureba gometsris kheoba Sopeli Boçorna. İfedi pini da dalini da mehlevs xens da ukmazav da çamoval. Ama şema korov. Şeleba da iqos gamodelme kategoriyat ekimebs, magar is ekimi, romelits sruliat huangaro martua ayam git soplebsi da evsakhureba ayam khals მიანიც არის, ქირურგიც არის, თერაპევტიც არის, გამიგეთ, ბათუმდა კონდეთ ეს ცოდნა და სწორედ ასეთ ექიმებზია აქ ლაპარაკი. ლეილა ცინცაძე, ექიმი, რომლის იმედად რამდენიმე სოფელია დარჩენილი. ჭოროხის ხეობა, სოფელი კირნათი. ჩემი ავათ და წმოდით და მეხმარეთ. აი ეს ექიმები, ვინც აქ არის მოყვანილი და რომელთა მოღვაწეობის მიმართ ფილმიც კი არის გაკეთებული, უნდა გითხრათ რომ ისინი მოწოდებით ექიმები არიან. დონალდ რეიფილდი, ბრიტანელი ქართველოლოგი და მთარგმნელი, რომელიც ქართული ლიტერატურის პოპულარიზაციას მთელ მსოფლიოში ეწევა. დიდი ბრიტანეთი, ლონდონი. Şişi tagnistis is ganzakutrebit englishi rom katam arshenishnos ekhla katebma shemnishnes tvakat uskhoelebits monatsileoba chven proektshi miokhart imsa rom isini ar arian sakartvelos mokhalakhebi zalyan bevr saketeben საქართველოსთვის, საქართველოს პოპულარიზაციისათვის საზღვარგარეთ და პირველ რიგში მინდა დონალდ რეიფილდი აღნიშნო, ბრიტანელი ქართველოლოგი, ლიტერატორი, რომელიც საოცარი თარგმანებით პოპულარიზაციას უკეთებს ჩვენს ქვეყანას. ციალა კალმახელიძე, ბიბლიოთეკარი, რომელმაც თავისი კოლეგებისთვის ბიბლიოთეკაში სათნოების სახლი გახსნა და წიგნიერ ქველმოქმედებას ეწევა. Tbilisi. ეხლა მყავს 16 ადამიანი იქ წოლი არ ეცა მყავს. მეორე სართულზე იმ შენობაში ბიბლიოთეკა დარჩენილი, ის ბიბლიოთეკა მუშაობს ჩვენ ტაბიძის სახლობის ბიბლიოთეკა. გამოყოფთი ერთ ქალბატონს, რომელმაც ბიბლიოთეკას, რომელმაც თავის კოლეგებს გაუხსნა სათნოების სახლი და ჩემს იყო აბსოლუტურად მართლა არავის არ მოფიქრებია, მე მგონი ჯერ რომ თავის კოლეგებს დაეხმაროს ასეთი ფორმით და ამიტომ ძალიან ასე თქვა თვლი რომ მისიას გადაწყვეტება ძალიან მნიშვნელოვანი. მინდია შაინიძე, მოჭიდავე, რომელიც სოფლის 50-ამდე ბავშვს საკუთარ სახლში ავარჯიშებს და პატარა ჩემპიონებს ზრდის. სამცხე ჯავახეთი, ადიგელი.
საქართველოს დროშა რო აიწევა, ეს ყველაზე დიდი ბედნიერება იქნება, მე მგონი, ჩვენთვისაც და ყველასათვის, ვინც ქართველია და ვისაც ქართველობაზე გულისესწია. რო უყურებ ახალგაზრდებს სოფელში, ფაქტიურად არანაირი საქმე არ აქვთ, რომ გააკეთო მთელი დღის განმავლობაში. ამიტომ ის ხალხი, ვინც ზრუნავს ამ სოფლად ახალგაზრდების დასაქმებაზე, მათ თუნდაც სპორტში ჩართვაზე და ასე შემდეგ, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ვთვლი, რომ მართლა გმირები არიან. თან ამას მით უმეტეს უანგაროდ აკეთებენ. თამაზ მჟავანაძე, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე სტუდენტი, რომელიც მსგავსი პრობლემის მქონე ადამიანებს საკუთარი პენსიით ეხმარება. ბათუმი. არ არის სირცხვილი ყავდეს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ოჯახის წევრი და ოჯახი თუ არ დაუდგა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირს, სხვა საზოგადოებას ვერ მოთხოვმა დაცვას. ძართულია უანგაროდ ზრუნავდი ადამიანებზე, ეს იქნება თქვა ბავშვები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები თუ მოზარდები. ძართული უანგაროდ ემსახურა ადამიანებს და უანგაროდ ზრუნავდი მათ. მე მაინც უფრო ადამიანური ზრუნვის კრიტერიუმი გამოვარჩი. მარიკა შენგელია და თამარ ჯავახაძე. ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისთვის გახსნილი მშობელთა სახლი, თბილისი. ხალხის თანადგომა გვჭირდება, რომ ყველას გაულამაზოთ ცხოვრება. ძალიან მაწუხებს, რომ თქვა ჩვენი საზოგადოება ძალიან აგრესიული. ამ პოსტსაბჭოთა საზოგადოებაში არის ძალიან ასე მახინჯღირებ ფსევდოღირებულებები, რაც არის რაღაც, აი, კაცობა, ძლიერება, აგრესიულობა და ის ადამიანები, რომლებიც აბსოლუტურად უანგაროდ მუშაობენ, ანუ მარგინალური, არ მინდა ვთქვა, ისეთი თქვა მოყვასების და ადამიანების გასაძლიერებლად. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ვხსევდოთ მახინჯის სტერეოტიპები დაირღვეს ასეთი გადაცემით და მოხდეს აღიარება, რომ აი ეს არის თანამედროვე ცივილური ადამიანი და ძლიერი. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო ასეთი სწორი ღირებულებების ასე ვთქვა პრომოცირება. ნიკო ჯაბანაშვილი, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ფეხბურთის მწვრთნელი, ახმეტის რაიონი, სოფელი საკობიანო. გაიფანტენ ეხლა, წაიღეთ ბურთები და წადით. ცოცხლად მოძრაობი, ცოცხლად, აი ესე. ადამიანებმა, რომლებიც თავად არიან ქვიათ შეზღუდული შესაძლებლობები მქონე და ამ დროს აქვთ ისეთი განუსაზღვრელი შესაძლებლობები, რაც ბევრ ჯანმრთელ ადამიანს არ აქვს. ჯაბანაშვილი თუ არ ვწდები, რომელიც სოფელში ახალგაზრდებს ბავშვებს ასწავლის ფეხბურთს ეტლზე მჯდომი თავად. ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ამ პროექტებმა ჩემს. ფრიდონ ქალდანი, მარტოობა სვანეთში მიტოვებული სოფლისთვის, ლენტეხის რაიონი, სოფელი ზესხო. მაკი, შენ შემოგევლემ. კარტოფილს ხვალ უნდა ამოვიდეს გენადი, მანქანა იქნება. ოდა ხვალ ზეგ გამოაგზავნი კარტოფილს. ყველაფერი, ეს გმირები, მართლაც გმირები აკეთებენ, ყველაფერს აკეთებენ სიყვარულით და თავის სამშობლოს და საქართველოს. კევსერ რუხი, იგივე ქეთი ხანთაძე, ქართულიენის სახელმწიფო პროგრამის ავტორი თურქეთის სკოლებში. თურქეთი, ანკარა. ძალიან
ზვირი ფასი ფურცელია 35 წილის წინ ეს ასოებით ამ ასოებით ვისწავლემე ქართული წერა და კითხვა. ჩვენ ისედაც ობოლიერი ვართ მართლა და სადღაც უცხო ქვეყანაში რომ ეს ქართული სული, ქართული ეროვნული ის კეთდება რაღაც და ხდება ჩვენი იმის პროპაგანდა და ასეთ საქმეს აკეთებს და სანაც საერთაშორისო ის ეძლევა ამას, ხო? ჩემთვის ეს მაგალითად უფრო დიდი დატვირთვის მქონია. გეხსენებათ ახლა თურქეთში რამოდენად დიასპორა გვაქვს და მის მიერ გაკეთებული საქმე როგორ ადგება მათ და საერთოდ საქართველოს ქართულ ინტერესებს, სახელმწიფოს ინტერესებს, ჩვენს პერსპექტივას. ანდა ლაზების ის მოგეხსენებათ ლაზების რამდენია და ლაზები უკვე შეიძლება დავკარგოთ საერთოდ და მეგრელებიც შეიძლება მიყვნენ იმათ, იმიტომ რომ ლაზები რაკი თვით მათი თვით იდენტიფიცირება მოხდა როგორც ცალკე ხალხის და ცალკე იმის ის საქართველოს და რაღაც დისტანცირებული ხდება. 6 ქართველი ჯარისკაცი დიდი ბრიტანეთის სამეფო ოჯახის ინიციატივით ჩატარებული დაუმარცხებელთა თამაშების მონაწილე დაშავებული სამხედროები თბილისი, ლონდონი. ყველა ჩვენ ეს მებრძოლი აგრძელებს სამსახურს შეერაბულ ძალებში, ვინაიდან ესენი არის სწორედ ის მაგალითი, რომელზეც უნდა ეძლებოდეთ ჩვენი ახალგაზრდები. ის რომ ამხელა სულის და მისის ძლიერის მატარებელია უფეხო და უხელო ადამიანი, მაგრამ იქეთ გაძლევს იმეც, როცა შენ ხარ სევდიანი მოწყენილი და შეიძლება სასოწარკვეთილიც, იმიტომ რომ მე გუშინ ნახე პარაოლიმპიურ შეხვედრაზე ვიყავი ამ ადამიანებთან და ჩემზე ისეთი შთაბეჭდილება მოახდინა, რომ იქიდან რომ გამოვედი, ვიყავი სავსე ემოციით. ლიკა ტორიკაშვილი, სკოლის მოსწავლის მიერ დაარსებული ორგანიზაცია გაუფერადეს სამყარო, ფეისბუქის თაობის ქველმოქმედება, თბილისი. უნდა შეძლო იპოვო შენ თავში გმირი. ბავშვები ამ ყველაფერს იმიტომ ვაკეთებთ, რომ გვინდა უფრო მეტი ადამიანის გახარება, გვინდა უფრო მეტი გაღიმებული სახის ნახვა. ეს ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტია თითოეული ადამიანის ცხოვრებაში. ქველმოქმედება არ არის პროფესია, ანუ ეს სუფთა ადამიანური რამ არის და პლუს ამას ეს ახალგაზრდები აკეთებდნენ ამას, რაც ძალიან საინტერესო და ძალიან იშვიათია და ძალიან დასაფასებელია, ამიტომ და ეს ახალგაზრდები უკეთებდნენ ახალგაზრდებს, ანუ კიდე უფრო პატარებს გადასცემდნენ ამ კულტურას, რაც ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თაობამ ეს ვერ გააკეთა. ანუ ჩემს კაშემო არ არის ამდენი ადამიანი, რომელიც ესე ქველმოქმედებს, როგორც ეს ახალგაზრდა ადამიანები აკეთებდნენ. ლევან როგავა, სოფლიო ჩემპიონი კარატეში, ენთუზიასტი ტრენერი, სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის. თბილისი. ისინი აკეთებენ გმირობას ისეც და ისე, როგორც მათ შეუძლიათ. თუ არ იქნა მაგალითის მიმცემი ვინმე, წალეკავს ძალადობა ჩვენ საზოგადოებას და ეს ყველაზე დიდი ტკივილია ჩვენთვის. გასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულია. და სწორედ ასეთ ხალხს ეხება, ეს იმედის გმირობა და ეს გადაცემა, ეს პროექტი. დღეს თუ კი რაღაცა ჭირდება საქართველოს ჩვენს ქვეყანას და პირველ რიგში აი ყველაზე მეტად მისაბაძი რაც უნდა იყოს და რაც აკლია ეს არის პირველ რიგში პროფესიონალიზმი, პატრიოტიზმი, რა თქმა უნდა აი ეს თამდაბლობა, რადგან ძალიან ხშირად ძალიან ბევრი ფსევდო ავტორიტეტი არის სხვადასხვა სფეროში, რაც ძალიან სამწუხაროა. მე ჩემ ქვეყანას ვადგები ამ ჩემი მოსწავლეებით, იმიტომ რომ არ არის ყველას უნდა კონდეს ძლიერი ქვეყანა, მაგრამ ამ ძლიერ ქვეყანას მე მჯერა რომ ამ ძლიერ ქვეყანას ჭირდება ძლიერი მამაკაცები და ძლიერი ვაჟკაცი კაცები, რომლებიც დაიჭერენ ამ ქვეყნის სიძლიერეს.